Visa Shertebul Statepshi Mashirotsats Mosazgva Kartuli da Osuri Soplis Mosakhloba Ertmanetan Ver Gadadis. Martul Khartebi, Gadamtsvari Sakhlebi, Tslis Deficiti Rusuli Sagushago Sakhtan da Tskhovreba Mudmivi Shishis Kwesh. Dvani Bolo Kartuli Sopelia Osebtan Sazgvarze 2008 Tslis Omamde Kartvelebi da Osebi Urtiertobas Jer Isev Akherkhebnen Dres Ki Arato Osur Soplebshi Gadasula Khalkh Sakutar Sakhlebshi Tskhovrebats Ki Eshinia. Mati Didi Natseli Ik Mkholot Mitsasamushaveps. Ager Ekhla Er Gakhede Imose Posti. Magalavishkasavitaris bunkeria patra gaketebuli. Merab Bekarishvili Rusul Sagushagoze migvititebs. Sopeli Dvanis samkhret Osetis de facto sazgvarzea. Magro Rusi ekhla avtomatit dadioda sitskhorebt. De facto sazgvari ushualod mis ezoze gadis. Konfliktis dros gadamtsor sakhls dghemde vera remontebs. Mitsa samushaoebs, tumtsa sarcqavat chisxlis gamoqeneba uxteba. Sarcqavi arxebi omis shemdeg chaketelia. Martul Khartebi rats gaaketes, kho? Майнц ახლა ცოტა იმედია რომ აღაც რუსი გადმოვაკეთე და აღაცოს. როგორც ასეთ სოციალური გამოიყვანო და ხა მყავდეს და მუშაობდეს ეგ არ ახდება. მე ვმუშაობ ახლა მარტო. ამ მავთულ ხლართის იქით რუსების მიერ ოკუპირებული ტერიტორია იწყება. აქ ყოფნა ამ წამს საშიშად ითვლება. ქართულ მოსახლეობას კი ამ ხაზის გადაკვეთის შემთხვევაში დაპატიმრება ელის. 2008 წლის შემდეგ დე ფაქტო საზღვრის გადაკვეთისთვის რუსმა მესაზღვრეებმა 4 დვანელი დააკავეს და ცხინვალში გადაიყვანეს. მათი დაბრუნება მხოლოდ მოლაპარაკებების შემდეგ მოხერხდა. დე ფაქტო საზღვრის მიმდებარე სახლები ცარიელია. არაფერი ამ სახლიდან არ გამიტანია, ესე იგი თუ რამე მქონდას, უყველაფერი შიგ ჩაიწვა. მერი მახაჩაშვილის კონფლიქტის დროს ორი სახლი დაუწვეს. ერთ-ერთი მთავრობის დახმარებით გაარემონტა, მეორე სახლი სარასოდ კი კომპენსაცია მიიღო, თუმცა სახლის შეკეთება ჯერ არ დაუწყია. გვინდოდა მარტო გვეცოცხლა და გვეშრომა და გვიარსება. მიმართულება იცის, მაგრამ საკუთარი სახლი არასდროს უნახავს. გიორგი მახაჩაშვილი დევნილობაში დაიბადა. სახლი დამწვარია და ოჯახი იქ საცხოვრებლად გადასვლას ვერ ბედავს. თავს ახლონათესავები სახსაფარებენ. თავში უკვე ჩაიდო ბავშვმა, რომ სახლი დაგვიწვეს და რად დაგვიწვეს მეკითხება. მსგავსი კითხვები დვანელ ბავშვებს ალბათ ხშირად უჩნდებათ. სოფელში ქართველი სამხედროები პატრულირებენ. მიმდებარე სიმაღლეებიდან კი რუსული სამხედრო საგუშაგოები დახურებს.